Hi, მოგესალმებით მეგობრებო. ვინც არიცით გეტყვით რომ მე ვარ გვანცა იგივე დოდონა და აღმოჩნდა რომ ჩემი გაუწერების ძალიან დიდმა არა რა თქმა უნდა, ვინც ახლა შემოემატნენ გარკვეულმა ნაწილმა არ იცის რომ მე მაქვს ბლოგი დოდონათი ნახეს, მაგრამ თუ ბლოგი მქონდა კიდევ არ იცოდე და გეტყვით რომ დიახ, მე მაქვს Facebook-ზე ჩემი იუმორისტული დოდონას ბლოგი. ხო და დიდი მადლობა, ვინც ახლახანს შემომიერთდით. ყურადღებას ნუ მოიაქცევთ ამ ჩემ ხველას. როგორც ყოველთვის ქმარი რეკავს. ხო და ის არის, რა ქვია, მოკლედ ძალიან ვარ გადაზეზილი დილიდან. ქრონიკული და როგორ დამღალა ამ მდგომარეობამ, ამ ხველამ, ამან აქ ბოლი რო არის არ შემჩნიოთ, იმიტომ რომ სადილი მაქვს გადგმული, სადილით კაცო ფაფა მაქვს, მარიკოსის ვაკრილებ. ეგ არის ჩემი მინი მაცივარი, რომ იცოდეთ. ამიტომ ძალიან კარგია, რომ მინებს კონდეს გისოსები, ოღონდ მიმსკდარი არა ცოტა გადმოწეული. რადგან დღეს ვორქშოპზე მივბრძანდები და აი პირი არ მეკუმება, ისე მიხარია. გადავწყვიტე რომ მილიონ წელიწადში ერთხელ თმაზე გავიკეთო ნიღაბი, რომელიც ახლა მისვია რა და აუცილებლად გამოთმება თუ არა ვივლით დედიკო ცოტა რო შეთმება მეტნაკლებად. მიდი დეივიდ გაგრძელე თამაში და აუცილებლად დავგეგმოთ მაგამ პავსაც და ხო და ის არის რა ქვია. ლიოილი გამომიგზავნა თმის ძალიან კარგი და გამაჯანსაღებელი და როგორ შეიძლება რა გინდათ მაგას არ ვიყენებდე ხშირად, მაგრამ ან ვერ ვასწრებ, ან მავიწყდება, ან მეზარება და მოკლედ თმის ცვენის ნიღაბი, რომელიც ახლა მისვია სკალპზე და მე დამასაჟებული მაქვს თავი. უნდა მესვას დაახლოებით კიდევ 2 საათი ახალხანს წავისვი და მე უნდა ვიბანაოთ და წავბრძანდეთ, მე ლაქი უნდა წავისვი, ფრჩხილები გავიკეთო, მოკლედ ძალიან დიდი ამბები მაქვს. ახლა რა მიკავია ხელში, მე თქვენ იმას გეტყვით, რომ მე ძალიან ისეთი სიურპრიზი და ძალიან გასახარებელი აღმოჩნდა ჩემთვის. მოკლედ მე მყავს ძალიან ბევრი მაყურებელი საბერძნეთიდან და ერთ-ერთი აღმოჩნდა ქეთევან ხატიაშვილი, უნიჭიერესი ქალბატონი, რომელმაც ნახა ვიდეო, სადაც განვიხილავდი ტუჩსაცხის ამბავს, მოკლედ, რომ სურდა წითელი ტუჩსაცხი და სადმე ყიდა ისეთი მდგრადი და ასეთი და ისეთი, მოკლედ, თანყავაც ვდგავარ აქ. ხო და პომადა არის ჩვენთან უკვე, რადგან პირდაპირ საბერძნეთიდან ჩავავივით და აი ეს საყვარელი ტუჩსაცხი, რომელიც უნდა დავტესტოთ, როგორი იქნება და აქედანაც ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან, ბატონო. ბატონო? დედიკო, მოდი ჯერ ფაფა მივირთოთ, 5 წუთში გაგიგრილდება, კარგი და მე ის შევთანხმდით? მარიკო, შევთანხმდით დე? ვიცი რომ შევთანხმდით. რას ვამბობდი, არ დამაცა და ქალბატონს მადლობა გადავუხატო. მე მინდა და მე კიდე არა, ახლა არა, შენ ხო ვიტამინი უნდა დალიოდე და ჯერ ფაფა მივირთვათ, კარგი? შევთანხმდით? შევთანხმდით? ვიტამინი გაქვს დასალევი და არ მინდა ხა დილით და გადატკბილდე. კარგი? მე ხო მამა მაღაზიაში უნდა გაგიყვანოს და რა შეგპირდა გუშინ გახსოვს? ქალბატონი ქეთევანი ყოფება ახლა საბერძნეთში. ხო და ჩამომიბრძანდა ტუჩსაცხი. აუ რა, აზრი რო ამერევა, ვეღარ ვავაგებერი ისე როგორც მე მინდა. ნახოთ როგორი იქნება, ეს არის მოსახსნელი, ისა აქვს რა ქვია. ცელოფანი აქვს. აი როგორ მიხარია, ვერ წარმოვიდგენ.
როგორი მადლობელი და მადლიერი ვარ, რომ ადამიანი გიყურებს და იმდენად მოსწონხარ, მიდის და შენთვის რაღაცებს ყიდულობს, რომ შენ გაგახაროს. ამ დროს ვინ ხარ უკაცრავად? არავინ არ ხარ, ვიღაც გოგო, რომელიც იღებ ვიდეოებს, ქალბატონ ქეთევას ძალიან კარგად იცნობს, დედაც და ერთმანეთს ძალიან კარგად იცნობენ, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ შენს გამო ვინმე უნდა ადგეს, რამე გამოგიგზავნოს, არა. ეს ყველაფერი არის დუდუნას დამსახურება და ჩემი დედიკოს დამსახურება, ხო და ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენ შორეულ საბერძნეთში და მოგესალმებით ძალიან შორეულ საბერძნეთში. მე ზაკო დაურეკავ რომ მე ხოჭი წაიღოს. ეს უკვე კარგია, ასეთით მომწონს, იმიტომ რომ ტურზე კარგად ვამუშავებ და ანუ არ გადმოდის და რაღაცები. ახლა ვერ დავიტან ოღონდ ვერაფრით, იმიტომ რომ ყავა უნდა დავლიო, მაგრამ მე აუცილებლად გაჩვენებთ როგორი ფერი აღმოჩნდება. ძალიან მაინტერესებს მეც და ძალიან მინდა რომ დავტესტოთ, მაგრამ მოდი რა ყავა დავლიოთ, საერთოდ ჯერ. მოკლედ, აი ესეთი მადლიერებით დაიწყო ჩემი დილა და სიხარულით დაიწყო ჩემი დილა. რამდენი ხანი ამანეთი გზაშია, როგორც იცით, საბერძნეთ თბილის ჰქონდათ რაღაც ჯახი, ჯუხი, საქართველოს თბილის რა ამანათებთან დაკავშირებით და ყველას ამანათებმა 2 კვირი დაიგვიანა და უფრო მეტით და როგორც იქნა ჩამოგვივიდა გუშინ ამანათი. ესეთი ამბები და როგორც იქნა მოგვარდნენო და რა ვიმედია მოგვარდნენ. რადგან ჩამოგვივიდა, ესე იგი მოგვარდნენ, ხო და დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო ქეთევან. აი ზოგადად ძალიან ჯერა, როგორი რაღაცების იცი რომ როცა შენ არ გშურს, არ ხარ ბოხმიანი, არ ხარ, როდესაც შენი რაღაცა ძალა არ არის ის, რომ სულ მუდმივად ვინმეს შურში ცხოვრობდე და მუდმივად რაღაცები. აუცილებლად ხალხო, ძალიან ბევრ სასწაულს მოგივლენთ ამ ცხოვრებაში უფალი. უფლის გარეშე არაფერი ხდება და ჩვენი დახმარების გარეშე, ხო? საკუთარ თავს უნდა ვეხმარებოდეთ ბევრ რამეში და ვმართავდეთ. როცა შენ მუდმივად სულ ვიღაცის იმაში ხარ, რომ აი ამას ეს აქვს, მე არა და ეგ ძონძი რატო იმსახურებს და მე არა და სულ ამაში რო ხარ, ხო? მეტად დაიგვიანებს ყოველას ცხოვრებაში ყველაფერი კარგი. როცა არ გაქვს ეგ, როცა თავისუფლად გრძნობ თავს, როცა სხვისი სიხარული გიხარია, აუცილებლად ბევრად მეტი გექნება უფლისაგან საჩუქარი. ბევრი ნაბიჯი იქნება შენთვის ძალიან კარგი და ეგ არის ხო საჩუქარი. მე მახსოვს ერთხელ არ შემიძლია არ გავიხსენო. ერთმა ადამიანმა რაღაც ამბავი მითხრა, მოკლედ. მე ამ ადამიანთან კონტაქტი ახარ მაქვს შესაბამისად ვერ დავასახელებ ახლა დეტალებს და რაღაცებში არ შევალ, მოკლედ. და ამ გოგონა მითხრა რაღაც ახალი ამბავი რაც ეხებოდა მას და აი ძალიან გამიხარდა, ძალიან და ჩავეხუტე და ნუ იყო ერთი ამბავი, ისეთი ამბავი მითხრა მოკლედ, რომელიც ჩვენს პროფესიას ეხებოდა რა და მის ნაბიჯს ეხებოდა. და ისე გამიხარდა და ისე მივიღე მისი ის სიხარული, რომ მე მახსოვს მითხრა, რომ ადამიანი რო ასე მიიღებს სხვის სიხარულსო, შოტა შოქში იყო. რო დიდი მადლობა. ასე რომ მივიღო სხვის სიხარული. აი ამას გიხდეთ გოგოებო. თუ კი გამოგინდებათ, მეორე ფერიც ხომ მქონდა ლურჯი. ამას გიჩვენეთ, იმიტომ ამას აქვს ნუში. ბევრად გემრიელია. თან რაღაცა კაცნობს ესე ისე ძალიან გემრიელია. ხო და იმას ყვებოდი. მერკობა მოვიდა ვარ დავასრულე, მაგრამ მოკლედ ძალიან გაუკვირდა ის, რომ ასე გამიხარდა
მისი სიხარული. სამწუხაროდ მე აღმოჩნდა, რომ იმ კონკრეტულ ადგილას ისე წავიდა, რომ არ მითხრა, სადაც მეც შემეძლო წავსულიყავი და მეც გამევლო ის კასტინგი. რომელსაც ორივე ვემსახურებოდეთ მოკეთ მაგ საქმეს, ძალიან საწყენი იყო. და აღმოჩნდა, რომ კონკურენციის გამო ამიტომ გადაწყვიტა მარტო წასვლა. ასას მე არ ვიკადრებდი. მაგრამ რას ვისავთ? და უცილებლად ვეტყოდი იმ ადამიანს, ვისაც მეგობარს ვუწოდებდი, მაგრამ არა ვშ. ეგ უკვე გავლილი ამბავია. ის მერე ბევრი რამ მოხდა. ამათ ბზარი გააჩინა და რაღაცები მერე იცვლება ხოლმე და საბოლოოდ რჩება ის და ის ვითარებები და ის ადამიანები, რომლებიც შენ ცხოვრებაში უკვე არიან და ასეთები მომყვებიან უკვე ძალიან დიდი ხანია. თუმცა იმდენი რამ გვაერთიანებდა და იმდენი დადებითი და იმდენი საერთო, რომ ალბათ ასე არ უნდა დასრულებულიყო, მაგრამ რას ვისავთ. ყველაფერი ხდება ცხოვრებაში. დაუგეგმა. ნამდვილად დაუგეგმა. ალბათ ცოტა ჩემი ბრალი, ცოტა სხვისი ბრალი. რა ვიცი. კაი, ეხა ეს რო გავა დრო, გოგოები უნდა ავარდე. ეს თავიდან ამის მოცილება მარტივი ამბავი კი არა. მერე ჩამოვიბანო. იქ რომ მე ხელი არ შემეშალოს, ხათ მის წორებას არ დავიწყებ სახლში, რომ არ ვაკონწიალო ეს თმა, იმიტომ რომ ძირთად დახრილი უნდა მქონდეს, რომ რაღაცები ვაკეთო. აუ, ერთი სული იმას, აი ვეღარ ვითმენ მაკანკალებს. გუშინ გადავწყვიტე, რომ გამეკეთე მინდა ხინკალი, ოღონდ იმ შუაღამეს ვინ მაძალებდა, ან არ მეზარებოდა. რა მაიზულებდა მაგის გაკეთებას. მე რომელი ხორცით მაღაზიაც მიყვარს იქ ვიყიდე და იმ გემოებს ისე ვარ მიჩვეული, რომ რა ვიცი, ეხო ხვდებით რა სიცახე, სულ მატყიდულობ. და ჩემო მეუღლემ სხვაგან იყიდა მაშინ ხორცი საახალწლოდ და იმით რომ გავაკეთე ხინკალი ვერ გადავირიე. ამიტომ წავედე ჩემს საყვარელ მაღაზიაში ვიყიდე ისეთ ძალიან მომეწონა. არ ვიცი როგორ დამემართა და არც მინდა ეხლა ამაზე ძალიან გადავირიო, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ავიხრინე. ვორქშოპი რომელიც იწყებოდა 23-ში მე გავენთავისუფლე დღევანდელ დღეს. ზუსტად ვიცი, რომ ჩემგან ეს ამბავი არ გაგიკვირდებათ. ანუ აი ზუსტად ვიცი, უბრალოდ ვერ ვხვდები რანაირად ამერია, არ ვიცი გადაღლილი ვარ თუ რამჭირს ვერ გავიგე. მაგრამ ანუ ალბათ იმდენად მინდოდა და იმდენად ველოდებოდი ალბათ, რომ ხო, ნუ ესე მოხდა სამწუხაროდ. და ძალიან დამეხმარნენ გოგონები. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ჩამისვეს ვორქშოპი და იქითა შაბათ კვირას. მე ვუთხარი რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ფიზიკურად მაშინ მომიწევდა ჯავშნის გაუქმება, იმიტომ რომ ნუ განთავისუფლების შანსი ასე მალმალე ვერანაირად ვეღარ მექნებოდა, იმიტომ რომ ნუ ეს სამსახურია და ასე შემდეგ. ამიტომ შემიწყეს ხელი, ზედიზედ მერჩი უნდა გამევლო, მაგრამ არა უშავს. რაც თავერა დღევანდელ დღეს შედგება, რაც ძალიან მახარებს, მაგრამ მინდა რომ თავში ჩავირტყა ურო, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ ვხვდები როგორ დავემართა. კიდევ კარგი რომ მივწერე და რომ მომწერეს თქვენი 23-შიაო და თარიღს დავხედე, მის მერე ფეხის კანკალი ვერ გავიჩერე, სიმართლე რომ გითხრათ. ჰაი, წავიდეთ ვორქშოპზე ერთად და ყველაფერი, ყველა დეტალი
ერთად გავიაროთ, რას გავაკეთებთ, როგორ გავაკეთებთ, რანაირად გავაკეთებთ, ყველაფერი გავაკეთოთ ერთად. გეტყვით რომ ვორქშოპზე ხვალდაზე გაღარ მივდივარ. გამარჯობა. ხვალდაზე ვორქშოპზე აღარ მივდივარ იქითა შაბათ კვირას სამწუხაროდ. აი ესე შემემთხვა ჩემი რაღაცების გამო. მე ვისაუბროთ მაგაზე. ეხლა ნერვი არ მაქვს. მრგვალბაღთან ახლოს იქნება, მაგისი ძალიან დიდი იმედი მაქვს. არ ვიცი რითი მივდივარ, იმიტომ რომ ვაიმე გამიფხაჭრა ფჩხილი. ადრე დავდიოდი 66 ავტობუსით, მაგრამ იმის მერე მილიონი წელი გავიდა და რა თქმა უნდა ყველაფერი შეიცვალა და უნდა ვნახოთ ვокзалზე კონკრეტული ადგილი და რომელი ნომერი ავტობუსი გადის. მრგვალბაღთან არის ახლოსო და გონზია რო არის ხა მრგვალბაღთან წინ უკან მაღლა გვერდით საით არის არ ვიცი. ამიტომ ცოტა ადრე გამოვედი რომ ვიბოდიალო იქ არ დამაგვიანდეს. იწყება 7-ზე, მთავრდება 10 საათზე. ხო, ეს ტურჩსაცხია, რომელიც გამომიგზავნეს საბერძნეთიდან და ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზია. გავედით და მოვცებინოთ ავტობუსი. ChatGPT მითხრა რომ 383 გადის, აი ანუ ამ ტერიტორიებიდან. ხო და ვნახოთ რა როგორ გადის და საიდან და რანაირად იქნება. მე ვერ მივხვდით ეს სწორად. წავიდით. თუმცა პირდაპირ ვიკითხა მრგვალბაღთან რა მიდის. ასე რომ წავედით, გადაადგი გოგო ფეხები, წავედით. აქეთ ჩავს ვარკეთილი, იქით ბაგები, ანუ არც ერთი არ ყვაწყობს. წავიდეთ აბა იქით უფრო. მინდა ეს საყვარელი დაინახოთ, როგორი კარგი პოსტერია. აბა მივდივართ პირდაპირ. გიმიღმერთ. გორ მახსოვს. შემოვხვევით მრგვალბაღთან. ზუსტად ვთქვი რომ არასწორად წამოვედით თქო, იმიტომ რომ ამ მხრიდან არ გვაწყობდა ამოსვლა, სხვა მხრიდან საიდანაც ავტობუსი გვაწყობს. თუმცა ეგ ავტობუსი გასარკვევი გვაქვს, მაგრამ არც ახლა არ არის შორი, ანუ ახლოს არის რა. როგორც მითხრის წავედით. ამ გზიდან უკვე ავდიოდით მაღლა სარტყერაშვილზე, სადაც მუშაობდი მე. აქვე გახალ ჯოზის საცხობი. პეპელა მილიონი წელი აქ არის და როგორც ჩანს ძალიან კარგად მიდის მათი საქმე, იმიტომ რომ იმდენი წელია მართლა აქ არსებობს, რომ აი არ ვიცი. ის იყო აბაშიძის 2 ნომერი, ამიტომ წავედით, იქით ხარეს იქნება და მოვცებინოთ. ძალიან ლამაზია. მაგ სახლში 12-ის ნახევარმეტეც ვერ მივალ. ეჭვი მაქვს. და ცოტა ფეხით სასიარულო, იმიტომ რომ არასწორად ამობლაყუნდით. ეს კაფეც ასევე მილიონი წელი აქ დგას. ჯერ ვანომერთან ვართ აბაშიძის. ვეძებთ 14-ს. მიყვარს ესეთი განათება და სიმყუდროვე. ვგიშდები. რაკის ყალობაზე ნამეტანი მიყრუებულია დღევანდელი. თუმცა ესეთი ადგილია ხდიდათ. არ იქნება ხმაური. არა ის არის რაღაც თან. მოდი მარტო მე და კატები დავდივართ. დაიმეტე და მაგვიანდება. ეს არის ქვია უნდა იყოს მსგავსი. ამიტომ ენებ როდესაც მინდა მაგალითად გადააკარი. ანა, ვინმე ძალიან საყვარელი. აი ძალიან იყიდება ამბობ. ფიქრობ რომ ასეთი ერთგენ გიცახეზე, მაგრამ აღარ ვარ წამოვედი, იმიტომ რომ იმზე ძალიან ბევრი მასალაც აქვს. შუაში ნუ შეტეხეს. მე ხოჭი რომ საზღარი თამი. კოსრო არის. წეგუიანი. იმიტომ რომ ხალხსაც ეწე. ანუ ესე ვჭრი. კი ბატონო. რამე არ გავაუბედურო. ეხლა ეს მაგის ჩამოდება. ხაჩავა მხარეს ზევით ამოწევ და ასე გავაკეთე. არა? ცოტა ზევით უნდა მოხდა რა. ვერი. აი ესე. დახე? ეს გვეჭირა. აი ესე. მე ამას წამოვიყვანთ.
მოგვაისება. აი, მაშინ საყიდელი ჩვენ. არც ის. იუჰუ! ჰაი. ვაიმე, ესეთ ადგილას მიდევს ტელეფონი, თანო გული მისკდება, არ გადმომივარდეს. აი, ისეთ ადგილას მიდევს, ჩემნარი გიჟის გარდა აქ რო არავინ დადებდა, მაგრამ ჭურჭელი მაქვს დასარეცხი და სხვა გზა არ არის, უნდა გეჭორაოთ და თან მოდი ერთად დავრეცხოთ ჭურჭელი, ერთად რამე დავრეცხოთ და თქვენ მან უგეშეთ, იმიტომ რომ ახლახანს მოვიდა გაზი, ბატონო, აქამდე ვიყავით გათუშილ გაყინულები, პლიტა მქონდა ჩართული, რომელიც თავის თავს უსათბობდა, მერე ბიცოჩებთან გადავედით, კონდიციონერი ქონდა ჩართული. მახლა მამასაც აქვს კონდიციონერი, მაგრამ მამას ახში არ იყო და მე ვერ ჩავთე. ხო და მოკლედ, მთელი ამბები, მაგრამ აქ რატო შეგკრიბეთ? ყველაზე მნიშვნელოვანი ამბის გამო. მოდით არ ვრეცხო არა, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის. შემაკარგად ავჩანდე, მაგრამ მოკლედ როგორც არის, ესე იყოს. რა ხდება გოგოებო? გეტყვით. გუშინ ვბრძანდებოდი საოცარ მასტერკლასზე, რომელიც ჩატარდა ვაკეში. ხო და აღბრძანებაზე ვერ ვმალავ, პირი არ მეკუმება, ხალხო, ბედნიერებისგან პირი ვერ ვკუმავ. ვერ აი მე კინაღამ ჩემი საყვარელითებში გავკეთე. არ მეკუმება ბედნიერებისგან პირი, იმდენი დადებით მივიღე და ცოტა რთულად მივედი რა, უბრალოდ მეგონა ვაგვიანებდი, იმიტომ რომ რაღაცნაირი საცობი იყო. ჯერ ვერ გავიგე რა ნომერს გავყოლოდი, იქამდე რა მიდის, ეგ ვერ გავიგე. კარგა ვიდეოში ვამბობ, რომ უნდა გავარკვიოთ, ხო, მაგრამ ვერაფრით გავარკვიე, იმიტომ რომ არც ავტობუსმა გამოიარა მაგ დროს. ძალიან გვიან გამოვედი. ანუ 12-ის ნახევარზე მოვედი ღამეს სახლში. ავტობუსს რო ავხედე, იმხელა დრო ეწერა დაბლა ცენტრალურ ტრასაზე, ჭავჭავაძეზე, რომ აზრიც კი არანაირი არ გქონდა, რომ მე დავლოდებოდი, იმიტომ რომ რუსთაველამდე ჩავეყვანი ავტობუსს, ჯერ ზოგი ჩავიდოდა რუსთაველზე, მერე მე მეტროში უნდა ჩავარდნილიყავი. ღამე მეტროში, რა თქმა უნდა, იმდენი ხალხი არ არის და გული უნდა გავსკოდომოდა უცებ ვაგონში მარტო რო აღმოჩენილიყავი და ტუნელში. ახლა ჩემ სიკვდილის ამბავს გაიგებდით და მოკლედ ძალიან ვიწვალე მაგ კუთხით რა. და ტაქსი გამოვიძახეთ, მოკლედ საღამოს გამოვაძახებინე, საღამოს არა ბუდიში ღამე. ხო და გავიქეცი ეგრევე. ნუ ღამე მივედი მოკლედ ძალიან გვიან სახლში, მაგრამ ღირდა კიდევ 3 საათი გავჯერებულიყავი, ხმაზე არ მოვიღებდი. აი იმდენად მაგარი იყო ხალხო, იმდენად მაგარი, მე აუცილებლად გაგიზიარებდი, რა თქმა უნდა, ჩემ ნამუშევარ, რომელიც რა თქმა უნდა მენტორის მეშვეობით შედგა, ხალხს აბერისთვის ვიყავი სულიკ. თავიდან ბოლომდე ხოლმე ვერ გავაკეთებდი და ამას ჭირდებოდა ხო? მიმართულებები და ყველაფერი. მაგრამ რა თქმა უნდა უდიდესი წვლილია ჩემი ხელების და იმდენად ბედნიერი ვარ, რომ შოკიდან ვერ გამოვდივარ ხალხო. რამხელა ემოციები მივიღე და მე ზოგადად რადგან ძალიან მიყვარს ხელნაკეთი აქსესუარების გაკეთება და ადრეს ვაკეთებდი, ცოტა ხელი გაწაფულიც მაქვს შედარებით რა. შესაბამისად რაღაცეები ძალიან არ გამირთულდა, ესე რომ ვთქვით რა. ახლა და ბოდიში წყლის ხმა კი შეგაწუხებთ, მაგრამ სხვა გზა უბრალოდ არ გვაქვს. და ის იყო რა ქვია, რომ მივედით, ჯერ არავინ არ იყო მოსული, სამნი ვიყავით მოკლედ. მერე მობრძანდნენ, ერთი იყო ორსული საყვარლესი გოგო თავის დედიკოსთან ერთად. ძალიან ბევრი ხალისე, ყავა დაულიეთ, ვაკეთეთ რაღაცები, ბევრი ვისაუბრეთ. ასე გავცვალეთ აზრები, ანუ მოკლედ ძალიან კმაყოფილი ვარ. უბრალოდ გული მწყდება, რომ ეს ადამიანები მომდევნო შაბათ-კვირას აღარ დავემთხვევით ერთად, იმიტომ რომ ჩემთვის პირველი იყო და მათ ეს მე მგონი ერთი დარჩა დასრულე მე თქვა ვწდები. მოკლედ ერთად ვეღარ შევხვდები, თუმცა Facebook-ზე გამომიწენენ და აუცილებლად რომ მომწერენ დავეკონტაქტები აუცილებლად, იმიტომ რომ ისეთი კარგი ადამიანები იყვნენ და ისეთი კარგი აურა გქონდათ და აი, არ ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ. ისე გავიდა დრო, გოგოებო, დედას გეფიცებით ვერც მივხვდით.
ერთი ის მითხარით, ასე სწრაფად რატომ საუბრობ მატარებელი მასწრებს? რა ვიცი, რატომ საუბრობ? უბრალოდ მინდა რომ ჩემი ემოციები მალე გადმოგცეთ. და ზუსტად მაგ ტემპით საუბრობ მოკლედ. ხო და ძალიან მაგრესი გარემო დამხვდა. ეგეთ გარემოსაც არ ველოდი. ჩემთვის ძალიან კომფორტული გარემო დამხვდა. ძალიან კარგი მენტორი, რომელიც საოცარი გოგონა, უნიზენიჭიერი და ისე გიხსნის ყველაფერს, რომ ნუ აი უბრალოდ შეუძლებელია რომ ვერ გაიგო. და ბარემეს ერთი იმისაც რომ მოვსვა ხალხო ყლუპი იმის გამჩერებელი არა ვარ რეცხავ. ხო და ძალიან ისეთი ადამიანები დამხვდნენ, ვინც იცის თავის საქმე მოკლედ რა. ხო და ის იყო რა ქვია. მე აი მე გამოდი შენ გაიჭედა. ერთი წუთით ხალხო აქ რაღაც ჩიპი მაქვს. რაღაცა ვერ მოხდა, ერთი წუთი გამიჭედა რაღაცა. რატო გაჭედა ესე ძალიან არ ვიცი, ერთი წუთით გავთიშავ წყალს. ხო, გავაგრძელეთ. ხო და ის იყო რა ქვია. მასალები ყველაფერი დაგხვდა აბსოლუტურად. პირველი გაკვეთილი დავიწყეთ ბროშით. მე დავიწყე ბროშით, თუმცა არც პირველ გაკვეთ ბროშით იწყება თუ საყურით, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ მე სხვის იმაზე მივედი და არ ვიყავი მაგ დღისთვის მისასვლელი, მოკლედ ის შეპერო დამემართა. დავიწყეთ მოკლედ ბროშით. ხო და ისეთი სასწაული იყო, ხალხო, გავგიჟდი ამ ჩემი ამუშავარზე ყაბა ჩამომვარდა, რომ ანუ მეთქი მე გავაკეთე, ძალიან აღფრთოვანებული ვიყავი და წინ გელით ხალხო საოცარი ნამუშევრები, ულამაზესი საყურები, სადაც ყველგან გაიკეთებთ და აი იმდენად ლამაზი იქნება, გპირდებით, რომ აი არ ვიცი, ყველას ყურადღებას მიიქცევს. ძალიან მალე ვიწყებ მასალების მოგროვებას და რა არის მარიამ? და შენთვის მეთქო. ხო. შენ რატე? მე რო დიდი ხანი მეჭირა ტელეფონი. კი. და ეხლა არ იყო დიდი ხანი. არ იყო და შეგიძლია აიღო 5 წუთით, კარგი? წადიდებ. ხო და ძალიან მალე დავაანონსებ, ჯერ კოლექციას უნდა მივხედო და რაც ძალიან მალე არ არის, მაგრამ იდეაში ძალიან მალე გამოდის მაინც რა. იმიტომ რომ არ გადავაწყლებზე და რაღაცა ეს. მასალა რომ ექნება უკვე რომ დავიწყებ, მარაგი უნდა მქონდეს, ნუ აი მინიმუმ 10 ნამუშევარი მაინც, მინიმუმზე გეუბნებით. 10-15 ნამუშევარი მაინც უნდა იყოს საბაზისოდ ესე დაიწყო და გაუშვა რილსებზე, გაუშვა ფოტოები, გაუშვა ვიდეოები, ცოტა მრავალფეროვანი იყოს. ანუ ამას დრო ჭირდება, იქიდან გამომდინარე რომ მე დროის ცოტა პრობლემა მაქვს. ცოტა მეტად შეება გამეწელოს, მაგრამ არ მეჩქარება. აი რადგან უკვე იმ რილსებზე დავდექი, სადაც უნდა ვიდგე, უკვე აღარ მეჩქარება. თან მეჩქარება, მაგრამ თან ისევა, რომ აი უკვე მივუახლოვდი იმ ჩემი გეგმების უდიდეს ნაწილს, რაც 2026-თვის ვთქვი და ისაოცრებამ და ბევრად მალე ავიხდინე რაღაცები, ვიდრე 2026-ში გეგმავდი რომ ამიხდებოდა და თუ გიყვარს შენ ძალიან შრომა, დამიჯერეთ რა, წარმოუდგენელი აფერი არ არის ამ ცხოვრებაში. არაფერი. ჰაი ხალხო, გადაზეზილი ვარ ამოვარდნილი. გამიცი შესაშიკაში. ეგრევე დიდი თქვენ გავაკილი არ არის. არა ყავა, არა საჭმელო. შეყრილები ვარ საწოლებში. ვდგები, ცივა ძმაო. ეხლა რა მაინტერესებს? ვინაგებს პასუხს რომ გამწარდი. გადალისხა ბენზინი და წავიკიდო ცეცხლი. რაჟი ძმაო ჩემ ცხოვრებას გაზი არა ეს არა. რისთვის ვიცხოვრო ხო? ახლა დავილახე მანქანა მოხოხიანო და დენის, ვაიმე.
დენის თუ გაგვიჩიშეს, ხო, მერე მოდი და დამაბით, იმიტომ რომ თუ ავიწყვიტე, ხო, ვიშოვი პიზი, დავიჭვალ თავი და კალა. და სუდანია მერე, უნამსო კაცი. აი ხალხო, მე ვარ ღვთის წყალობა ვარ თქვენთვის და უფლისა საჩუქარი, ამინ. აი მე. დავიხვიეთ მე, გავიკეთ ლოკონები. ქუდოდიო ნახევარი დაგიხვეთო და ნახევარი ეგრე ხوار წახალ არ დავეცი მე მაითა ტრენდი ვარ და ემუნება რომ უდაიშია დავიცი უკვე დამაბის არა მაგარი პატივით ოპოზიტები ფასდაკლება ქონდა გაიცინოთ გამოვიდი ვარ ისა სალონის კუსიკიბე ქონდა ისე რომ თქვა რამდენი კიბეებია შეკაიბანზე სავე ჩამოვედი ოთხი არ გეყოფო იგი ფასდაკლება და დედა ეგრევე შევასყდი რომ ფასდაკლება დავინახო უოზე თუ იყოს მასაზი